Rostovshi dardermili koalitsia kartuli otsnobis khalkhmraval mshidobian manifestatsiamde erti dghit adre khalakis meria danskhadebas avtsarlebs danskhadebashi mititebulia rom Rostovis meria shartavas moedanze dardermil artsiasdan dakavshirebit kanonit daqisrebul valdebulobebs shiasrulebs. Saubaria kanonze shetrebisa da manifestatsiebis shesakheb meris tsarmomadrenel shen korrespondentia saubra ras gulisqobs Rostovis meria kanonit daqisrebuli valdebulobebs shiasrulebashi amas Tamar Gogresashulisdan shevitqobt. Tamar, kidev ertkhel mogisalmebit. Hamet Augusto, Shartavas Moidan, de Dagag Bilakcia, Tandak, a șirebit restul Tavis poziția, i de vertical da pixira, Calacrus Tavis Meria. Peris presam sa huri suprosis, Gan Martebit, Calacrus Tavis Meria, Imokmedevs, Canonis Parglepsi. Feșeveța de Gaia Dai, concret, e Bietra, Igulis Mobodam, Gans Hadebashi, cum să șe sa va misi pasuhi vermivirat. Ce nivelul recomandăția iho, tavis megobrobis moedani, esaris megobrobis birosa da orșoris arsebul teritoria, ce gaf centrum este teritoria, tuiton coalțiam, tavis birvel terelșe moedho. Ჩვენ მერის წარმომადგენლები დავპატრიეთ პირდაპირ ეთერში, რათა განემართათ რა იგულისხმებოდა ამ განცხადებაში, თუმცა მათგან უარი მივიღეთ. Სატელეფონო საუბრისას კი მერის პრესამსახურის უფროსმა ნინო კორძაიამ განგვიმარტა, რომ ეს აქცია არ ჩაითვლებოდა არასანქცირებულად, რადგან ქართული ოცნების წარმომადგენლებს შესაბამისი წერილი შეტანილი ჰქონდა ქალაქ რუსთავის მერიაში. Მე შეგახსენებთ, რომ კანონის შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ მეხუთე მუხლის თანახმად აქციის ორგანიზატორები ვალდებულები არიან აცნობონ ქალაქის მერიას აქციის ჩატარების თაობაზე, თუმცა იგივე კანონი არ ავალდებულებთ მათ გაითვალისწინონ მერიის მითითებები ან რეკომენდაციები. Ამ განცხადების შესაფასებლად ჩვენ პირდაპირ ეთერში მოვიწვიეთ რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატი ბატონ ზიად ძიძიგური და ის თავად შეაფასებს ქალაქ რუსთავის მერიის პოზიციას. ბატონ ზიად, როგორ ფიქრობთ, როგორ აფასებთ ქალაქ რუსთავის მერიის პოზიციას? Ხო, ნორმალურად. Მე ფიქრობ რუსთავის მერიამ დააფიქსირა, რომ დაგვეხმარებიან, იმიტომ რომ კანონის მიხედვით მათ აქვთ ჩვენი კონსტიტუციური უფლებების განხორციელებაში ხელისშეწყობის ვალდებულება, ვინაიდან აქ ძალიან ბევრი რუსთაველი შეიკრიბება, რუსთავის მერია დარწმუნებული ვარ, რომ ითანამშრომლებს ჩვენთან, ჩვენ ამ თანამშრომლობისთვის მზადა ვართ. Ვფიქრობ, რომ სრულიად გაუგებრობა თავიდან წარმოშვა იმან, რომ საზოგადოება არ არის გარკვეული, საზოგადოებას ჰქონია, რომ მერია იძლევა ნებართვას. Მე მგონი, მერიის გარკვეულ ნაწილსაც ასე ეგონა, თანამშრომლების ნაწილსაც. სინამდვილეში ეს ასე არ არის. მერიას აქვს მხოლოდ ვალდებულება ცნობად მიიღოს ჩვენ მიერ შეტანილი გაფრთხილება. დღევანდელი განცხადებით მათ ეს დაადასტურეს. ამიტომ შარტავას მოედანზე ხვალ მე მინდა გავაკეთო განცხადება, რომ დილიდან ჩვენ 8 საათიდან ვიწყებ სცენის დამონტაჟებას, გახმოვანების დამონტაჟებას, 2-3 საათიდან დავიწყებთ უკვე ტრანსპორტის მოძრაობის დარეგულირებას და მთლიანად ორგანიზებას ვიღებთ ჩვენ თავზე, ჩვენ ვაკეთებთ სამწუხაროდ ამას თბილისიდან, ბათუმიდან, ოზურგეთიდან, ქუთაისიდან, ასე ტრადიცია აქვს, რომ ყველგან ადგილობრივი თვითმართველობები არღებულობენ მონაწილეობას და ჩვენ ხელში ახოლმე ორგანიზება საქმის და უკვე მივეჩვიეთ კიდევაც და საკმაოდ კარგადაც გამოგდის. Ასე რომ ხვალ გეპატიშებით ყველას რუსთაველებს მობძანდით ბიძინა ივანიშვილთან კოალიცია ქართული ოცნების ლიდერთან შეხვედრას. Და ბატონ ზიად, აქციის ქართული ოცნების მხარდამჭერები იკრიბებიან ოფისთან, რა იგეგმება 6 საათზე? ეხლა ჩვენ გვაქვს კოლონები, ცვლობა 20-მდე ადამიანი, პოლიტიკური ფიგურები, საზოგადო და მოღვაწეები და კულტურის წარმომადგენლები, ვაკეთებთ აქციას, დავარიგებთ გაზეთებს, უკლეტებს, მაისურებს და ასე შემდეგ და კიდე ერთხელ შევაჯამეთ. ჩვენ ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ხვდებოდით რუსთავის მოსახლეობას ერთად, დაახლოებით 10,000-მდე კაცი ვნახეთ და ეხლა ვაჯამებთ. დღევანდელი დღე არის შემაჯამებელი დღე. კიდე ერთხელ ჩამოვივლით ქალაქ რუსთავს და ხვალდილიდან უკვე მზადებას დავიწყებთ. კანონის შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ კრძალავს მანიფესტაციის ადგილზე სიცოცხლისთვის საზიანო ან ცეცხლსაშიში ნივთიერებების შეტანას ქართული ოცნების აქცია შარტავას მოედანზე ხვალ 19 საათზე დაიწყება. დიდი მადლობა რუსთავიდან პირდაპირ ეთერში თამარ გოგესაშვილის.